გამარჯობათ მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, ჩვენს აქცია არის ჯორჯიო. მე მინდა ერთი პატარა აღმოჩენა შემოგთავაზოთ. თოფთან ერთად, რა თქმა უნდა. პირველი ჩვენ გვაქვს Snow Peak T-Rex-ი, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს 100 მეტრაზე და 100-თან შეფარდებაში გეტყვით, ასე ვთქვათ. მაღაზია Aztec Team მოგვაწოდა ჩვენ Discovery-ს ბიუჯეტური ოპტიკა. ეს არის Discovery MS 6X32. ეს ოპტიკა ჩვენ დავტესტეთ ZDP იარაღებზეც, ზამბარტგუშიან პნევმატურზე, ასე ვთქვათ, და გამოდგა ძალიან გამძლე, ძალიან ზუსტი, არის ფიქსირებული ზუმის გარეშე. გადიდება 6ჯერადი. ახლო კადრსაც გაჩვენებთ. დავაყენეთ და ისროლა ძალიან მაგრად. რა მინდა ამით გითხრათ რა, რომ აი ეს ოპტიკა ღირს 100 ლარი და 120, 130 ლარი ღირს ჩვეულებრივი ნაგავი ოპტიკები, რომელსაც ვერაფერში ვერ გამოიყენებ რა. და ამიტომ ჯობია რომ მიმართოთ პროფესიონალურ მაღაზიას, რომელიც კონკრეტულად გათვლილია პნევმატურ იარაღზე და პნევმატური იარაღი ჩამოაქვს, პნევმატური იარაღისთვის შესაბამისი ოპტიკები ჩამოაქვს. და იქ იყიდოთ უფრო იაფად 10 ჯერ გამძლე და 10 ჯერ უკეთესი ოპტიკა, ვიდრე, რავი, ჩვეულებრივ ბაზარზე. ხო, იქ Facebook რეკლამებს და 1000 რაღაცას ნახავთ, დარტყმა გამძლე ოპტიკა და ასე შემდეგ, რაც არის აბსოლუტურად ტყუილი. მადლობას ვუხდით Aztec G-ს ოფიციალური საიტიც აქვთ, შებრძანდით. 100 მეტრზე ვერ გვამს და საკაი იქ კი, რა კარგად ჩანს, თორი კი არა ისა. მაგარი ზუსტია რა. იმინოა თუ რაღაც..